სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არის ღმერთი. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის. სანამ უშუალოდ დღევანდელ დღეს შევეხებით, მე მინდა გითხრათ, რომ შეგახსენოთ უпростоრად, რომ შემდგომი შაბათი არის მიცვალებულთა ხსენების დღე. ხორციელის შაბათი ასე ეწოდება და ყოველთვის არის ხსენება მიცვალებულთაგან. ჩვენ წირვა ღამით გვექნება სოფელში და დილით აქ 9 საათისთვის დიდ პანაშვიდს გადავიხდით, ისე რომ თუ ვინმე შემდგომ სამსახურშია წასასვლელი, ორივეს მოასწრებს. რაც შეეხება მიცვალებულთათვის წირვებს, რომელიც ყოველი თვის ბოლოს არის ხოლმე. ამ თვეში შუა რიცხვებში გვექნება, იმიტომ რომ ბოლოს უკვე შეუძლებელია დიდი მარხვიდან გამომდინარე, საერთოდ დიდ მარხვაში შეკვეთილი წირვა არ სრულდება ხოლმე. თუმცა დიდი მარხვის პერიოდში ყოველდღიურად აღესრულება ხოლმე პანაშვიდი მიცვალებულთა სულის მოსახსენიებლად. შეგიძლიათ მოსახსენებლები დატოვოთ მოსანთლისგან, ოღონდ ეცადეთ, რომ დაწეროთ მათი ნათლობის სახელები. დაწეროთ ისეთი, ვინც მართლმადიდებელი იყო, მართლმადიდებლურად აღესრულა, წესი აქვს აგებული, როგორც არის საეკლესიო წესი და აი ესეთი ადამიანები შეგიძლიათ რომ ჩაწეროთ და ჩვენ ყოველდღიურად მათ მოვიხსენებთ. რაც შეეხება დღევანდელ დღეს არის უძღების 7-ის კვირა. ყოველი მარხვის დაწყების წინ მოსამზადებელ პერიოდში ერთ-ერთი კვირა არის უძღების 7-ისა და მოდი ნელ-ნელა მივყვეთ და განვიხილოთ ეს იგავი, რასაც მაცხოვარი გვიყვება. ერთ კაცო 2 ძე ჰყავდა. უმცროსმა უთხრა მამას: მამა, მომეციო, რაც მერგებაო, ჩვენი სამკვიდრებელიდან. და მამამაც გაუყო თავის შვილებს. ამ უმცროსმა შვილმა შეაგროვა თავისი წილი და წავიდა შორ ქვეყანაში. და იქ არაწმინდა ცხოვრებით ცხოვრობდა და გაფლანგა მთელი თავისი ქონება. და ბოლოს იძულებული გახდა ამ შიმშილის და უსახსრობის გამო, რომ ერთ-ერთ იქ მოსახლეს ღორების წყებსად დადგომოდა. და ენატრებოდაო, რომ ამ ღორების საკვებით დანაყრებულიყო. შემდეგ წერია ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები. მოეგო თავსა თვისსაო. მოეგო თავსა თვისსა. დაფიქრდა და თქვა, რომ მამა ჩემის სახში რამდენ მოჯამაგირესო, პური ზედმეტიც კი აქვსო. და მე კიდევ აქ შიმშილით ვკვდებიო. ავდგებიო, წავალ მამასთან და ვეტყვი, მამა, ვცოდე სად მიმართა წინაშე შენსა. აღარა ვარ ღირსი, რომ შენი ძე მერქვას. მიმიღე როგორც ერთი მოჯამაგირეთაგანი. და ადგება და მოდის მამასთან. მამა დაინახავს თუ არა, მისკენ გაიქცევა სიხარულით და შემოეხვევა კოცნის და შვილი ეუბნება მამას: მამა, ვცოდე სად მიმართა წინაშე შენსა. აღარა ვარ ღირსი, რომ შენი ძე მერქვას. და მამა იტყვის: მოიტანეთ სამოსელი პირველი და შემოსეთ. მოიტანეთ ბეჭედი და გაუკეთეთ ხელზე. ხამლი მოიტანეთ, ანუ ფეხს ამოსი და ჩააცით. მოიყვანეთ ნასუქი ხბო, სვარაკი ჭამებული, ასე იხსენება ძველ ქართულად, და დავკლათ, ჭამოთ და ვიხარებდეთ, რადგან ეს ჩემი ძე დაკარგული იყო და გამოჩნდა, მკვდარი იყო და გაცოცხლდა. და დაიწყეს მოლხენი. ამ დროს უფროსი ვაჟი ველიდან ბრუნდებოდა და რომ დაინახა გაიგო მხიარულების ხმა, ჰკითხა მსახურს თუ რა ხდებოდა. და მან უთხრა, რომ შენი ძმა დაბრუნდა და მამამ ასეთი ლხინი მოაწყო. და ის გაბრაზდა და სახლში შესვლა აღარ უნდა. მამა გამოვიდა და ეუბნება, რომ მიზეზს ეკითხება და ეს უფროსი შვილი პასუხობს: მეო, მთელი ცხოვრებაო შენთან ერთად ვარო და შენს ნებას ერთხელაც არ გარდავსულვარო.
და ერთხელ არ მოგიცია ტიკანიო რომ ჩემს მეგობრებთან ერთად მომერხინაო და ეს შენი ძეო თან დააკვირდით არ ეუბნება ჩემი ძმა მოვიდა ეუბნება ეს შენი ძე ნახეთ აი როგორი გაუცხოება შეიგინი ძმის მიმართ შეიძლება მთელი ცხოვრება ტაძარში ათენებდე და აღამებდე მაგრამ ძმის მიმართ თუ ეგეთი დამოკიდებულება გაქვს ეგ უკვე არასწორია როგორ ამბობს ივანე ღვთისმეტყველი რომ ვისაც ზუსტო თავისი ძმა ისო კაცის მკვლელია და ის არ არის შეიძლება ყველა ლოცვას ზედმიწევნით ასრულებდა ყველა მარხვას ინახავდა მაგრამ ძმის მიმართ ეს დამოკიდებულება გქონდეს რომ ნუ თუ ეს უღირსად და უწმინდურად მაცხოვრებელიც უნდა გადარჩეს და მეც უნდა გადარჩე ესეთ დამოკიდებულება იმდენად არის ესეთი ცუდი განწყობა მის მიმართ რომ ძმასაც კი ვეღარ უწოდებს ეუბნება მამას აი შენი შვილი და მამა ეუბნება შვილო შენ ყოველთვის ჩემთან ხარო და რაც ჩემიაო ყველაფერი შენიაო და ეხლა ეს შენი ძმა რომ მოვიდა ის კი არ ამბობს ჩემი შვილი მოვიდა არამედ ძმებს შორის რომ ის სიყვარული აღადგინოს ეუბნება აი შენი ძმა რომ მოვიდაო ესე იგი ჩვენ უნდა ვიხარებდეთო რადგანო ისო დაკარგული იყო და გამოჩნდაო და მკვდარი იყო და გაცოცხლდა ეხლა შემხიარულება გვმართებს იგავურად მამა თქვენ ხვდებით რომ ღმერთს განასახიერებს და ეს შვილები ჩვენა ვართ უძღები შვილიც ჩვენა ვართ და ის უფროსი შვილიც ჩვენა ვართ ზოგჯერ ასე და ზოგჯერ ისე ესე იგი აი ამ უმცროს შვილს რაღაცნაირად აღარ სიამოვნებს მამის სახლში ყოფნა და გონია რომ წავა სხვაგან და იქ ბედნიერი იქნება მაგრამ მაშინ აღმოაჩენს რომ არ არის ბედნიერი როდესაც მიდის და კითხვა რომ დავსვათ იქნებ მართლაც უნდა წასულიყო იქნებ მართლაც უნდა დაეკარგა ის ბედნიერება რაც ჰქონდა მამის სახლში და არაფასებდა და წასვლის შემდეგ დააფასა ყველა სხვადასხვა გზა ღმერთთან მისასვლელი ზოგი უფროსი შვილით მივა ღმერთთან ზოგი უმცროსი უძღები შვილი გზას გაივლის ეს ანუ რა დატოვებს საფრთხომაძის ცოდვაში ჩავარდება და მაშინ მიხვდება რა დაკარგა და დაიწყებს იმის ძებნას როდესაც გაუჩნდება მას სულიერი შიმშილი აი როდესაც წერია უძღებ შვილზე უმცროს შვილზე რომ მას შიოდა და ენატრებოდა ღორების საკვები აქ საუბარია იმაზე რომ ესე იგი ღვთის მადლს მოკლებული ადამიანი რომელსაც სულიერი შიმშილი აქვს ადამიანი ცდილობს რომ საეშმაკო საქმეებით ან იმ შემთხვევაში ღორების საკვებით საეშმაკო საქმეებით ხმაურიანი გართობით თუ ცოდვიანი სიამოვნებით აი ეს დაიკმაყოფილოს ის სულიერი შიმშილი მაგრამ ესეც ვერ აკმაყოფილებს იმიტომ რომ შეუძლებელია ის რამემ შეცვალოს და რამემ ამოავსოს ეს სულიერი შიმშილი ნებისმიერმა ხორციელმა რამე ყველაფერს იყიდის ადამიანი ყველგან იმოგზაურებს ყველა გართობას გართობის თანაზიარი იქნება თუ რაც სიამოვნებს ხორცს ყველაფერს გააკეთებს მაგრამ ის მაინც არ მოხდება რასაც ეძებდა ამიტომ ესეც კი ენატრებოდა ამას და ესეც არ ქონდა იმითიც ვერ ნაყრდებოდა და ბოლოს წერია რომ მოეგო თავსათვის და დაფიქრდა ადამიანი რომ აი მაგალითად მე ადრე მოგიყევით ერთ-ერთი ჩვენი ახლობელია მრევლი იყო სხვათა შორის და მე ხა მოსახელს ხო არ დავასახელებ უბრალოდ ზოგადად ვიტყვი ჩვენთვის სასწავლებლად რომ ვესაუბრებოდი და წუხდა იმის გამო რომ ეკლესიურად აღარ ცხოვრობდა და თან საუბარში ამბობდა რომ ენატრებოდა ის სიხარული რაც ტაძარში ყოფნის დროს ჰქონდა ამბობდა ეხლა ყველაფერი მაქვს მაგრამ თითქოს ჩემი თავი აი ფულის საჭრელი მანქანა მგონია ყველაფერი ჰქონდა მართლაც არაფერი არ აკლდა არც ახლა არაფერი არ აკლია მაგრამ ის წუხდა იმის გამო რომ ის აკლდა რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ აი სულიერი შიმშილი ვერაფერმა ვერ დააკმაყოფილა და აი ამას მიხვდა ეს უძღები შვილი და მიდის მამასთან და აი მონანული ადამიანისთვისება ეს არის თავს ღირსად აღარ ათვლის რომ ღვთის შვილი ერქოს
არამედ ფიქრობს, რომ სადღაც ბოლო უკანასკნელი ვიყო, ოღონდ იქ ვიყო, ღვთის წიაღში ვიყო, აი სულ ყველაზე ბოლო ვიყო, მაგრამ იქ ვიყო მეც. და ეს არის სინანული. და როდესაც მიდის მამასთან და ამბობს იმას, რასაც ნანობდა, ეს უკვე აღსარება. ისე რომ აი ჩვენი აღსარებაც ამის გამო შედგებოდეს, მარტო აღსარება კი არა, მარტო თქმა კი არა იმის, არამედ განიცადო კიდეც რა ვერ გააკეთა ღვთისთვის მოსაწამედ. იმიტომ რომ თუ აღსარებას სინანული არ ახლავს და თუ ამ სინანულსაც სინანულის ღირსი საქმეები არ ახლავს, როგორც წმინდა ივანე ნათლისმცემელი ეუბნეოდა მასთან მოსულ ფარისევლებს, მაშინ აზრი არ აქვს ეგეთ სინანულს. იმიტომ რომ ეგეთი სინანული ადამიანს ვერ შეცვლის. და იმიტომაც ეუბნეოდა წმინდა ივანე ნათლისმცემელი, რომ გამოიღეთ ნაყოფი ღირსი სინანულისა, ანუ თუ იპარავ, აღარ უნდა მოიპარო, მარტო თქმა რომ ვიპარო, ეგ არ არის. თუ იპარო, უნდა ეცადო, აღარ მოიპარო. თუ რაღაც უწმინდურად ცხოვრობ, უნდა ეცადო, აღარ შესწოდო. თუ სამართლოდ ექცევი, უნდა ეცადო, რომ სამართლიანად მოექცე და ეგ არის სინანულის ღირსი ნაყოფი და საოცარია მამის დამოკიდებულება. მამა, ესე იგი, და ეს დამოკიდებულება არის ღმერთის დამოკიდებულება თითოეული ჩვენგანის მიმართ, როდესაც ჩვენ გვეშინია, რომ ამ ხელა წოდებით რანაირად შეიძლება მივიდე და აღსარება ვთქვათ და მამა როგორ ელოდება შვილს? ალბათ ყოველ დღე გამოდის და ყოველ დღე იმ გზას გახურებს, საიდანაც შვილი წავიდა და ერთჩვენიერ დღესაც მამამ დაინახა თავისი შვილი. და ზოგჯერ ჩვენ წარმოგვიდგენია და უпростоრად ეშმაკი ცდილობს, რომ ჩვენ ეს წარმოგვადგენოს, რომ მამა არის ესეთი კოპებს შეკრული და ღმერთი ჩვენ ესე გველოდება, რომ დაგვსაჯოს და მამა გაიქცევა შვილისკენ, არც კი აცდის მოსვლას და შვილისკენ გაიქცევა და კოცნის და უხარია. და ესე უხარია ღმერთს თითოეული ადამიანის დაბრუნება და აი ესე გულშემატკივრობს, ესე იგი გახსოვთ, აი კიდევ ერთხელ მინდა გავიხსენოთ წმინდა სტეფანე პირველ მოწამის მოწამეობრივი აღსასრული. როდესაც მას ფხებით ქოლავენ, ის დადგა დიდი სასწურის წინაშე, ჯერ ერთი იმის, რომ მოითმენდა თუ ვერ მოითმენდა და მეორე კიდე გაღიზიანდებოდა თუ არა მათზე, ვინც მას ქოლავდა. და ნახეთ რა გააკეთა წმინდა სტეფანე. ესე იგი იხილა გახსნილიცა და იესო ქრისტე მამის მარჯვნივ მდგომარე. და ჩვენ სარწმუნოების სიმბოლოში ვამბობთ, რომ მჯდომარე არის მარჯვენით მამისა. და აქ სტეფანე ხედავს, რომ მარჯვენით მამისა მდგომარეა. და რატო რას აღნიშნავს ეს და წმინდა მამა ამის განმარტებისას ამბობს, რომ ესე იგი აი უფალი აი გულშემატკივრობს, აი რო გულშემატკივრობ ვიღაცა რო საასპარეზოდ გადის, ხო არ ზიხარ ესე მშვიდად, ხელზედ გახარ და რაღაცა ჩართული ხარ და აი ესე თითქოს ქრისტე ასე გულშემატკივრობს სტეფანეს, რო საცდურის წინაშე დადგა და წმინდა მოწამე სტეფანე ამბობს, უფალო შეივედრე ჩემი სულიო და შემდეგ ამბობს, ნუ შეურაცხ ამათ ცოდვა საამასო, ნუ ჩაუთვლი ცოდვად, ნუ ჩაუთვლი დანაშაულად და ეგ უკვე სტეფანის გამარჯვება იყო. ეგ უკვე გამარჯვება იყო და რატო ამბობ? უფალი არა მარტო ჩვენ ესე სიყვარულით გველოდება, არამედ თითოეული საცდურის დროს აი ესე გულშემატკივრობს ჩვენ და რამხელა ნუ გეშია, როდესაც იცი, რომ თითოეული საცდურის წინაშე მდგარს, უფალი გიყურებს და ესეთი დამოკიდებულება აქვს შენს მიმართ. და შვილი ამბობს, მოჯამაგირეთ მიმიღეო და მამას მოაქვს და ბეჭედს უკეთებს. ეს ბეჭედი ნიშნავდა, რომ მან მოჯამაგირეთ კი არა, შვილად მიიღო. შვილად მიიღო, ანუ კვლავ შვილობის პატივი აღუდგინა. ისე როგორც თითოეული ჩვენგანსაც არ უგულებელს ყავს და რამდენი შემთხვევაა ასეთი, რომ ადამიანები უწმინდურად ცხოვრობდნენ, დაბრუნდნენ ღვთის წიაღში და ღმერთმა ისინი შვილად მიიღო და დღეს ისინი დიდი წმინდანები არის. მოიტანეთო და ჩააცვით სამოსელი პირველი. ეს არის მადლის სამოსელი, რაც თავის დროზე ადამსა და ევას განეძარცვათ, ცოდვაში ჩავარდნის შემდგომ და აღმოაჩინეს, პირველი რაც აღმოაჩინეს იყო ის, რომ შიშვლები იყვნენ. აი ეს მადლის სამოსელი განეძარცვა და თითოეული ადამიანი, რომელიც
ინათლება აი ეს მადლის სამოსელი ებოძება მას ღვთისაგან. მაგრამ არ არსებობს მეორე ნათლისღება. ნათლისღება ერთია. აღვიარებ ერთსა ნათლისღებასა მოსატევებელად ცოდვათ. მაგრამ როდესაც ნათლისღებით განიწმინდება ადამიანი, შემდგომ კიდევ ცოდავს. მიდრეკილებები ცოდვისადმი რჩება. და მირონცხებით ადამიანს ენიჭება მადლის სულისაწმინისა, რომელიც მას ძალას აძლევს აი ამ საცდურების წინაშე რომ ყარად და მტკიცედ იდგეს, მაგრამ მაინც ვარდებით ამ თუ ცოდვაში და რადგან არ არსებობს მეორე ნათლისღება, ამიტომ ღმერთმა ჩვენ მოგვანიჭა მადლი და საიდუმლო სინანულისა. აი რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ უძღებიშვილის შესახებ და სინანულის დროსაც ადამიანის სულიერი სამოსი გასპეტაკდება. ზელახთმაში წერია რომ თქვენი ცოდვებიო მეწამულიც რო იყოსო, მატყლის ფითილასავით გავხდიო. ღმერთს შეუძლია რომ ის გააკეთოს, რომ ჩვენი დაბინძურებული სული ესე იგი განასპეტაკოს და ჩვენ აი პირველ კვირას რომ ანდრია კრიტელის დიდ კანონს წავიკითხავთ სინანულისა. იქ წმინდა ანდრიას ასეთი შედარება მოყავს, რომ როდესაც მაცხოვარი, როდესაც უფალი გზავნის მოსეს ეგვიპტეში ებრაელების გამოსაყვანად, იქ მოსეს ეთქვის, რომ უბეში ჩაიყავიო ხელი და უბიდან რო ამოიღებს, ნახავს, რომ მთლიანად კეთრით არის დაფარული. და შემდეგ კვლავ ეთქვის, რომ ჩაიყოს უბეში და სრულიად ჯანმრთელ ხელს ამოიღებს და წმინდა ანდრია კრიტელი აქ მას აკეთებს, შენიშვნას აკეთებს და ადარებს ჩვენ სულთან, რომ აი როგორც მოსეს ხელი რომ განკურნა უფალმა, ასევე ჩვენი სულის განკურნება შეუძლია. და ეს არის სწორედ ეს სამოსელი პირველი. მოიტანეთ და ჩააცვით ხამნი ფეხზე. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეხლა მაგალითად აი ჩვენ რო ბავშვებს უხსნით ხოლმე უბნევით, რა დაუშვათ დედა რო სადმე გზავნის. შენი მზადყოფნა რაში გამოჩნდება? ფეხზე რომ გაცვია თუ რომ არ გაცვია და ყველა პასუხობს რომ გვაცვია მაშინ. აი მზად ვართ რომ წავიდეთ. რას ნიშნავს? როდესაც ადამიანი ნანობს, ის მზადაც უნდა იყოს სიკეთის აღსასრულებლად. მზად უნდა იყოს, ეგ მაგას ნიშნავს ერთი განმარტებით. როდესაც თავის შვილს, უფროს შვილს ეუბნება, რომ ჩემი შვილი მკვდარი იყო და გაცოცხლდა, ნიშნავს, რომ ადამიანი, რომელიც ცოდავს და არ ნანობს, მისი სული კვდება, იმიტომ რომ მადლის გარეშე რჩება. როდესაც ნანობს ადამიანი, არა, მაშინ მისი სული ცოცხლდება. და აი ჩვენ დღევანდელი იგავით უფალი ამას გვეუბნება, რომ თითოეული ჩვენთაგანის მოქცევა იმ ცოდვიდან, რასაც ჩვენ აღვასრულებთ და სინანული, ეს ახარებს ღმერთს, ახარებს ანგელოზებს და ეს არის ჩვენი სულის სიცოცხლე, სიცოცხლის მომიჭებელი. და აი დიდი მარხვის წინ სწორედ ეს არის, რომ ადამიანები მაინც ასე თუ ისე ხშირად მოდიან დიდ მარხვაში და მე სამწუხაროდ ესეც აღვიქვამ ხოლმე რაღაცა სეზონი მოვიდა მეთქი ქრისტიანული ცხოვრებისა და სამწუხაროდ ესეც არის ხოლმე, რომ თითქოს დიდ მარხვაში ადამიანები მოვლენ, იმარხულებენ, უნდათ რომ ეზიარონ, მერე მთელი წელი უკვე წინასწარ რო გაქვს განზრახული, რომ მთელი წელი აღარ მოხვიდე, ეგ რაღაცნაირად არაჯანმრთელი დამოკიდებულებაა ღვთისადმი. არამედ მრევლი ის არის, რომელიც ყოველთვის ტაძარშია, ყოველთვის ეზიარება, მიუხედავად იმისა, ცივა თუ ცხელა თუ აღდგომა თუ უბრალოდ ჩვეულებრივი დღეა, იესო ქრისტე ერთი და იგივეა ყოველთვის. მე მინდა ორიოდე სიტყვა ვთქვა წმინდა მეფე დავით აღმაშენებელთან დაკავშირებით. დღეს არის დავითობა, წმინდა მეფე დავით აღმაშენებლის ხსენებაა და ყველა დავითს სრულოცავ. აი ჩვენ გვყავს ტიქაროსანი დავითი მეორეც არის, ის ახლა აქ არ არის, სხვა ტაძარში მსახურობს, ხან ჩვენთან არის. ყველა დავითს მოგილოცავ და ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რომ ახლა მის ცხოვრებას არ მოვყვებით, თქვენ კარგად იცით, ან უნდა იცოდეთ და აი როდესაც წმინდა მეფემ დავით აღმაშენებელმა სიტყვა წარმოთქვა დიდგორი ბრძოლის წინ, ძლევა ის საკვირველი და უკან წასასვლელი ჩახერგა, ეს ძალიან გავს ჩვენ სულიერ ცხოვრებას. ერთი ის, რომ ჩახერგა ნიშნავს, რომ უკან არავინ არ უნდა წასულიყო და არც ჩვენ არ გვაქვს უკან წასასვლელი.
და სად უნდა წახვიდე? უკან. უკან ჯოჯოხეთია, მეტი არაფერი არა. უკან წასვლა არ შეიძლება. წინ უნდა წახვიდე, მაგრამ წინ რომ წახვიდე, მას ჰქონდა იმედი ღვთისა და იმედი ჯვრისა. ხო თვითონაც ესე იგი იბრძოდნენ. თან როგორი ტაქტიკოსი იყო დღესაც სამხედრო სასწავლებლებში ასწავლიან დავით აღმაშენებლის შესახებ. ანუ ის ძალიან ძლიერი იყო ადამიანურადაც რომ შეხედა. მაგრამ მას იმედი კი არ ჰქონდა თავის ნიჭზე თუ ძლიერებაზე. იმედი ჰქონდა ღმერთზე დამყარებული და ეგ იყო მისი ყველაზე დიდი ძლიერება. გახსოვთ აი დავით მეფე, როდესაც გოლიათთან საბრძოლველად გავიდა. ის ღვთისმედად გავიდა. დანარჩენები ვისაც ეშინოდა გასვლისა, მათ საკუთარი თავის იმედი ჰქონდათ და გოლიათს რა უყურებდნენ ეშინოდათ. მაგრამ დავითს თავის იმედი არ ჰქონდა, ღვთის იმედი ჰქონდა. იგივე როდესაც გედეონს გზავნის ბრძოლაში ღმერთი 30,000 კაცის ნაცვლად წააყვანინებს 300 კაცს. მე როგორ გამოარჩინა რანაირად ეს თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ, მაგრამ რატო? იმიტომ რომ თუ 30,000 კაცით გაიმარჯვებთ, ყველა თავის თავს მიაწერს და 300 კაცით გამარჯვებას თავის თავს ვერავინ ვერ მიაწერთ. და მოციქული ამბობს, მოციქულის სიტყვა პირით სულიწმინდა ამბობს, რომ ესე იგი, სადაც ადამიანის სისუსტეა, ღვთის ძალა იქ უფრო მეტად იგრძნობა. უფრო მეტად საგრძნობია და რა ჟამს მოუძლურდა, მაშინ გამძლიერდებიო, იმიტომ რომ ღვთის მადლი განაძლიერებს. როდესაც ადამიანმა განა არ უნდა იშრომოს, განა არ უნდა იღოწოს ის, რაც მას ეკუთვნის, მაგრამ თავისი ხელის ნამოქმედაზე კი არა, ღვთის მოწყალებაზე, როდესაც არის ჩვენი იმედი დამყარებული, აი ეს არის სწორი მდგომარეობა. მაგრამ არც მთლად ისე, რომ ღმერთის იმედი გქონდეს და შენ არაფერი არ აკეთო. შენ უნდა აკეთო, რაც შეგიძლია, მაგრამ ამაზე არ უნდა იყოს იმედი. იმედი ღმერთზე უნდა იყოს და თან უნდა გვახსოვდეს, რომ უკან წასასვლელი არ არის. და როდესაც ადამიანი ამ განწყობით იქნება, მაშინ თითოეული ადამიანის შემთხვევაში აღესრულება ის ძლევა, ის საკვირველი. იმიტომაც ამბობს პატრიარქი, რომ თქვენი წილი დიდგორი და ბასიანი თქვენ უნდა გაიმარჯვოთ. და თქვენი წილი საქართველო საკუთარ თავში და თქვენს გარშემო თქვენ უნდა გადაარჩინოთ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს განწყობაა ძალიან მნიშვნელოვანი. შეგვეციოს წმინდა მეფე დავითის მეოხება ღვთის წინაშე და ერთმა დალოცვილი და გახარებულები გამყოფთ. ჩვენთან არის ღმერთი.